ჩვენი სტუდიის სტუმარია ლელოს ლიდერი ბადრი ჯაფარიძე, ერთ-ერთი ლიდერი. ბატონ ბადრი, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. მოდით, ასე ვთქვათ, მიუყვეთ, აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემაზეც, რომელზეც იყო ახლა ჩართვა, მაგრამ მიუყვეთ დღეს დილის ამბებით. ეს იყო პრემიერის გამოსვლა, სადაც მას აგარეო გზავნილებზე ისაუბრა, მათ შორის თქვა ასევე, რომ ეფექტურად და სწორად და ეფექტიანად შესრულებულია 12 რეკომენდაცია, ასევე ჩვენ ასე ვთქვათ პროტოკოლური პრობლემები შეიქმნა პრეზიდენტსა და პრემიერს შორის. როგორ ჩანს, ეს არ არის მხოლოდ პროტოკოლური დავა მათ შორის, უბრალოდ ამ დეტალმაც აჩვენა რა დაპირისპირების, რა ხარისხი არსებობს. სამშვიდობო, რა თქმა უნდა, ქართული უცნობის პირობებში ჩვენ ნახეთ ინსტიტუციების დეგრადაციის პროცესი, იმიტომ რომ ქართული უცნობის დროს სახელმწიფო არ დგას მყარი ინსტიტუციებზე, ძლიერ ინსტიტუციებზე და პირიქით ხდება ინსტიტუციების მნიშვნელობის დაკნინება და შესაბამისად სახელმწიფოებრიობის მოშლაც ამით, იმიტომ რომ ძლიერი სახელმწიფო არის იმ შემთხვევაში, თუ კი ის დგას არა კონკრეტულ პარტიაზე, არამედ დგას ინსტიტუციებზე. და ჩვენ გვაქვს ის ვითარება, როდესაც მართველი პარტია აიგივებს თავისთავად სახელმწიფოსთან და თან სამწუხაროდ ამ პარტიას არანაირი რესურსი არ აქვს იმისათვის, რომ ამის პრეტენზია ჰქონდეს. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ნახეთ კიდევ ერთი მცდელობა პრეზიდენტის ინსტიტუციის დაკნინების და ეს ალბათ იყო გაკეთებული სწორედ იმ დაგვარად, რომ პრეზიდენტს არ ქონოდა საშუალება მიემართა დიპლომატიური კორპუსისათვის, ამდენად ეშინიათ, რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში იყო და შეგნებულად დაუდგეს სადღაც ისეთ ადგილას, სადაც მისი ადგილი არ იყო იმის შიშით. სწორედ იცოდნენ რა, რომ ამას მოყვებოდა პრეზიდენტის მხრიდან გარკვეულად დემარშიც, ხო? ამის გამო გააკეთეს იმდაგვარად, რამდენად ზურაბიშვილი ბოლო ხანებში აკეთებს ისეთ განცხადებს, რომელიც ქართულ უცნობას არ მოსწონს. და აკეთებს პროევროპულ განცხადებებს, საუბრობს ჩვენი ქვეყნისთვის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების პრიორიტეტულობაზე და იმაზე, რომ ქვეყანა სამწუხაროდ ქართული უცნობა ამ შემთხვევაში არ დგას არცერთ ნაბიჯს, რომელიც ემსახურება ქვეყნის ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ამიტომ როგორ ჩანს, ამოცანა იყო, რომ გამოერიცხათ ზურაბიშვილის მიმართვა დიპლომატიური კორპუსისადმი, რომელიც არ იქნებოდა ის, რაც ქართულ უცნობას სურს მოისმინოს. და ამიტომ დღეს კვლავ მოვისმინეთ კრიტიკული ტონის მიღმა, უფრო ეს ვთქვათ კომფორტულ გარემოში ჩაიარა ამ კონსერვატორიის სტილი, ანუ ქართულ უცნობა არის ამ პრეზიდენტი იქნებოდა კრიტიკული. ვერ თანაარსებობს კრიტიკასთან, ჯანსაღ კრიტიკასთან, ვერ თანაარსებობს. მათი კომფორტის ზონა არის, როდესაც ყველა ერთმანეთს აქებს. მაგალითად, თქვენ ნახეთ, რომ ქართულ უცნობაში, რაც განსაკუთრებით ეს 2020 წლის არჩევნების შემდგომ, არ არსებობს განსხვავებული აზრი, არ არსებობს ოდნავ გადახვევაც კი იმ ხაზიდან, რომელიც არჩეული აქვს დაუშვათ ქართულ უცნობის ხელმძღვანელობას დავარქვათ, ხო? და ნებისმიერი გადახვევა მხაზიდან აღიქმება როგორც ღალატი და შესაბამისად 2020 წლის შემდეგ ესეთი ადამიანები საერთოდ გარიყეს მათ. ეხლა ჩვენთვის თავარი არ არის, ჩვენ მაინც ორიენტირებული უნდა ვიყოთ მომავალზე, ხო? ეხლა დღეს ჩვენ ნახეთ მორიგი მცდელობა პრემიერ-მინისტრისგან, რომ წარუმატებლობა გაასაღოს წარმატებად, ხო? ის რაც ვერ გააკეთეს და არაკეთებენ შეგნებულად თქვა, ხო, პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, მაგალითად რეკომენდაციის, ეს ვთქვათ, სტატუსის არ მიღება. მაგალითად ის, რომ გახსოვს ჩვენ კობახიძის განცხადება, რომ საქართველოს არ მისცეს კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ ჩვენ დასავლურ მეგობრებს თურმე უნდა და ქვეყნის ომში ჩათრევა. ეს ხო კობახიძემ თქვა, ეს ხო არ მოუგონია არავის, ხო? დღეს ღარიბაშვილი ამას, ეს იყო ქართული უცნობის თურმე პოლიტიკის წარმატება, რომ საქართველო მიიღო ევროპული პერსპექტივა. გესმით, ეს სრული აბსურდი. და ასევე დღეს გაიმეორა ერთ-ერთი გზავნილი, რომ ომის გამო უკრაინამ, რაშიც პრინციპში ომის გამო უკრაინამ კი არა, ზოგადად უკრაინის ბრძოლის გამო ეს ფანჯარა გაიხსნა, რა თქმა უნდა. წარუმატებლობაა დიდი, როდესაც შენ იყავი სამეულის ნაწილი, ტრიოს ნაწილი, ხო? და გაგრიხეს ამ, ეს არის დიდი წარუმატებლობა.
წარუმერტებლობა ისოს უკრაინამ და მოლდოვას უთხრეს, რომ თქვენ აუცილებლად გახდებით ევროკავშირის წევრები და ჩვენ გვითხრეს, თქვენ შეიძლება გახდეთ ევროკავშირის წევრი, ოღონდ ეს 12 რეკომენდაცია უნდა 12 რეკომენდაციის შესრულებაზე ისაუბრობს, რომ ეს პროცესი მიდის ეფექტიანად. მორიგისიცრუე. სამწუხაროა, რომ ქართულოს ეს ხელწერა არის გამოკვეთილი ტყუილი ტყვება თავის თანამოქალაქეებს და დაცინვა თავის თანამოქალაქეებს, იმიტომ როგორც ჩანს მათი წარმოდგენით ჩვენ ადამიანებს არ შეუძლიათ ადეკვატურად ჩვენ თანამოქალაქეებს არ შეძლოთ უნარი ადეკვატურად შეაფასონ რეალობა. ეს არის სწორედ მათი წარმოდგენა ჩვენ თანამოქალაქეებს. წარმოდგენა რომ ისეთივე ერთიანი massa არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, როგორც თვითონ ქართული ოცნების დღევანდელი ასე ვქოთ ლიდერთა ჯგუფი, რომელიც ყველა ერთ სამბობს, ყველა ერთნაირად შესამისად შეიძლება არაზრონოს, მაგრამ ცდილობს, რომ არ გადაუხიოს იმ ხალხს, რომელიც აქ პარტიას და ჩვენ თანამოქალაქეებს მათგან განსხვავებით აქვთ ადეკვატურობის ძალიან კარგი ასე ვქოთ გზნობა, შესამისად ეს სიცრუე ვერ გაიყიდება, იმიტომ რომ სიცრუე რაში მდგომარეობს. ჩვენ 12 რეკომენდაციიდან რაც ევროკავშირმა ქვეყანას დაუწესა, უბრალოდ გაუზიარა და სთხოვა რომ შეგვესრულებინა, იმიტომ რომ ამოცანა რა არის, ის კი არ არის სიმართლე, ასეს ქართული ოცნება ამბობს, რომ თურმე ჩვენი წესებით უნდა იცხოვროს ევროკავშირი, მაგრამ ევროკავშირი იცხოვროს იმ წესებით, რომელზეც დაფუძნებულია ევროკავშირი და ჩვენ თუ გვინდა ვიყოთ ევროპული ოჯახის წევრი, ჩვენ უნდა გავიზიაროთ მათი წესები და ის რასაც ქართული ოცნება ცდილობს, უნდა რომ თავს მოახვიოს ევროკავშირის ქართული ოცნების სტანდარტი. ეს ვერ მოხდება, შეუძლებელია ეს მოხდეს და სამწუხაროდ ამას ეწირება ჩვენი ევროპული პერსპექტივა და იწელება დროში და ეს არის სწორედ ყველაზე დიდი ზიანი, რომელსაც ქართული ოცნება პოლიტიკის პოლიტიკის დღის წესრიგი, პოლიტიკის ფოკუსი, პოლიტიკური ძალების ფოკუსი უნდა იყოს როგორ ასრულებს, როგორ იქცევა ყველა მოთამაშე მათ შორის ამ რეკომენდაციების შესასრულებლად, თუ აი სად უნდა იყოს, იმიტომ რომ ძირითადად ფოკუსი პოლიტიკისაც, ამბებისაც, ყველაფერი ბრუნავს ამ ეტაპზე სააკაშვილის გარშემო, მისი მდგომარეობის, სასამართლოსი გადაყვანა არ გადაყვანის, სად უნდა იყოს ეს ფოკუსი? ჩვენმა თანამოქალაქეებმა ძალიან გარკვევით, როდესაც 150,000-მდე ადამიანი გამოვიდა თბილისის ქუჩებში, ა ჩვენ არ არის მისთვის თავი, მისთვის პრიორიტეტი. იმიტომ რომ როდესაც შენ ხდები ევროპული ოჯახის ნაწილი, მაშინ ცხადია რომ უკვე შენ უნდა ყავდეს და კონდეს ჩვენს ქვეყანას დამოუკიდებელ სასამართლო, შესაბამისად უკვე შეუძლებელი ხდება პოლიტიკური მასშტაბულობა, შეუძლებელი ხდება რომ ადამიანები პოლიტიკოსები იღებდნენ გადაწყვეტილებას, ვისი საჯელი უნდა გადავადდეს და ვისი არ უნდა გადავადდეს, სადაც ამ ვითარებაში ვარ დღეს. ამიტომ ამ პრობლემების გადაჭრის, რომელსაც ქვეყანა დღეს ახლა, რომელსაც ებრძვის, ხო, ამ პრობლემების გადაჭრის ყველაზე ეფექტური გზა არის ქვეყნის ევროპულ ოჯახში დაბრუნება. შესაბამისად, რომელიც გადაწყვეტს ავტომატურად სხვა მთავარ თემების მიებმება. ხდება უკვე ის, რომ თუ კი ჩვენ როგორც ქვეყანა ვასრულებთ ამ მოთხოვნებს, ხო? და ქართული ოცნების პერიოდში სამწუხაროდ ეს შეუძლებელია. როგორც კი ამ მოთხოვნებს ვასრულებთ, ცხადია, რომ უკვე გამოირიცხება ის, რასაც დღეს ჩვენ ვაკვირდებით. კერძოდ ის, რომ პოლიტიკური ანგაჟტორებისთვის მაგალითად შეიძლება ადამიანის სიცოცხლე რისკის ქვეშ დააყენონ, ხო? არ დაგიდევენ იმას, რომ შეიძლება მართლაც ნებისმიერი გადავადება, გადაწყვეტილების მიღებით შეიძლება დაჭდეს ადამიანის სიცოცხლე. ხო, მაგალითად მისასალმებელია რომ წითლიძემ შეწყვიტა. კი ბატონო, ჩვეველოდებით იმ კადრებს ის გაყავთ, რასაც ხედავთ მისი მხრიდან, მისი გადაწყვეტილება დასაფასებელია, ადამიანს შეუძლია ესე მართლაც თავი გადადოს მისი ლიდერისთვის, მაგრამ მეორე მხრივ ადამიანის სიცოცხლე ბევრად უფრო ძვირფასი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მან შეწყვიტა შიმშილობა და შესაბამისად ჩვენ უნდა გაოფრთხილდეთ თითოეულ სიცოცხლეს. ჩვენ არ გვაქვს ის კომფორტი რომ ვიღაცის მოწონების ან არ მოწონების გამო ვიღაც გავიმეტოს სიკვდილისთვის, ამის უფლება არ აქვს როგორც საზოგადოებას.
კი ბატონო, თქვენი პარტია მიმართავდა ერთ-ერთი ბოლო მიმართვა იყო მე ეთერში წავიკითხე, ეს იყო ლელოს მიმართვა საქართველოს პრეზიდენტისადმი. აი რამ აი ამ მიმართვას როდესაც ამზადებდა თქვენი გუნდი, რაზე გაქვთ გათვლა, რომ სალომე ზურაბიშვილი უნდა იყოს არასასამართლოს გზით, არა ინსტიტუციურად ასე ამ შემთხვევაში, ანუ სასამართლო ან პენიტენციურმა სამსახურმა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ამბობენ რომ ეს ჩვენ არ ხელგვეწიფება, მაგრამ მაინც არამედ უშუალოდ ზურაბიშვილმა უნდა გააკეთოს ეს, თქვენ ასე ხედავთ სააკაშვილის ისტორიას? რასაც ვაკვირდებით, განსაკუთრებით ბოლო თვეებში პრეზიდენტ ზურაბიშვილის მხრიდან და ცალსახად ის იმ ასე ვთქვათ, ნაბიჯებს, რომელიც ქართველებს გადადგა, არ ქვეს სახელს, როგორც ანტიევროპულ ნაბიჯებს, ანტიდასავლურ და შესაბამისად ანტიეროვნულ ნაბიჯებს, და ეს კრიტიკა, რომელიც პრეზიდენტის მხრიდან მოდის ქართველოსნების მიერ გატარებული პოლიტიკის მიმართ, იძლევა იმეც, რომ პრეზიდენტი გამოდინარე ქვეყნის ინტერესებიდან და ქვეყნის ევროპული მომავლის ინტერესებიდან მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც გამორიცხავს იმას, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მოწმენი გავხდეთ ტრაგედიის. იმიტომ რომ მეორე პრეზიდენტის დაღუპვა იქნება ქვეყნისთვის გამოუსწორებელი დარტყმა ჩვენის და ჩვენი სახელმწიფოებრიობისათვის იქნება გამოუსწორებელი დარტყმა. ამიტომ ეს უნდა გამოერიცხოს. ხელისუფლების იმედი არ გაქვთ, რომ ის ამას არ დაუშვებს? ხელისუფლება დაბნელებულია ახლა. მათ დაბნელებულები არიან, უბრალოდ დაბრმავებულები არიან სიძულვილით სააკაშვილის მიმართ. და აქედან გამომდინარე, პირიქით, თითქოს ხალისობენ იმით, რასაც ჩვენ ვაკვირდებით. და ჩვენ ვაკვირდებით ადამიანის ძალიან ძიმე მდგომარეობას, ხო? კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ყოველთვის კრიტიკულ მომენტში აჩვენა, რომ პირველ რიგში ჰუმანურობა არის მთავარი განზომილება საზოგადოების მოწიფულობის და იმის განზომილება, ართ არა ღირსი ვიყოთ ევროპული ოჯახის წევრები, ხო? შესაბამისად, ეხლა ჩვენ რასაც ვაკვირდებით, ეს არ არის სახალისო ამბავი და ამით ქართველოსნების ლიდერები ხალისობენ. მე ხშირად მითქოს, რომ მუდმივად ხას უსვამენ, რომ ეს სიმულაციასთან გვაქვს საქმე და ეს არის. ეს უნდა გადაწყვიტონ ექსპერტებმა. ეხლა რომ ამ ქვეყანაში გადაცანდობის პრობლემა არის ყველაფრის და ყველას მიმართ. მაგრამ ყველაზე ადეკვატური ნაბიჯი ამ დროს რა არის, რომ თუ ეჭვი აქვს ხელისუფლებას, ან ხელისუფლების ხარდამჭერებს, რომ აქ სიმულაციასთან გვაქვს ადგილი, მაშინ უნდა იქნონ მოწვეული მათთვის ავტორიტეტის მქონე, მაგრამ საერთაშორისო ავტორიტეტის მქონე ექსპერტები, რომლებიც მიუკერძოებელ და მათთვის სანდო დასკვნას დაწერენ და საზოგადოებასაც აღარ ექნება კითხვები, ხო? თუ მათ არ მოსწონთ ის დასკვნები, რომელიც დღეს ექსპერტებმა გააკეთეს და არაერთმა ექსპერტმა, მაშინ სხვა დასკვნას უნდა დაეყმოს. აქ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ერთადერთი კრიტერიუმი ასეთი ტიპის გადაწყვეტილების მიღების დროს უნდა იყოს ექსპერტული დასკვნა, მედიკოსების დასკვნა. არ სიმპათია, არ ანტიპათია, არამედ მედიკოსების დასკვნა. აი ემპათიის დასკვნაზე ამბობენ, რომ ეს მიკერძო, ეს ნაცები არიან ესენიც. არის, დაუშვათ, არ მოსწონთ. ყველას მიმართ, სახალხო დამცველზე ამბობენ, რომ ისიც ნაცების მიმართ სიმპათია ქონდა და სააკაშვილი სახალხო და აი როგორ შეიძლება ასე დასკვნა? მაშინ ის დასკვნას უნდა დავერტნოთ, ხო? კარგი, და არ მოსწონთ ერთი, მეორე, მაშინ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, მაშინ სხვა დამოკიდებელ ექსპერტები მოიწვიონ ბოლოს და ბოლოს, ხო? ვინც ოღონდ ვინც საერთაშორისო რეპუტაციით სარგებლობს და არა მათი ჯიბის ექსპერტები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მათ ყავთ მათი მიერ დაქირავებული ექსპერტებიც, რომლებიც მათთვის სასარგებლო დასკვნას დაწერენ. ამიტომ თუ ეს ჯგუფები ექსპერტების, რომელთა კომპეტენციას ეჭვის მიტანის შეტანის საფუძველი არ არსებობს, მათი დასკვნა არ არის საკმარისი, მაშინ უნდა მოიწვიონ სხვები, რომელთა დასკვნა იქნება, ასე ვთქვათ, ასევე მიუკერძოებელი და იქნება სწორედ დობის მაღალი ხარისხის მატარებელი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის როგორ გასახებად კიდევ ახალი დასკვნის მოწვევა, აი ამ დასკვნის დადება და ამ დასკვნის საფუძველზე მოქმედება. თუ მაინც რახან მიმართვის ადრესატი იყო სალომე ზურაბიშვილი, მას შეუძლია ნებისმიერ დროს გადაწყვიტოს ესეთი. ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ ქართულოსნების პირობებში და ჩემ თავზე მაგ გამოცდილი ეს ობიექტური გადაწყვეტილების იმედი, როდესაც
პოლიტიკურ ოპონენტზე არის საუბარი, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების პირობებში არ უნდა კონდეს. ვერ გაგიმეტეს საპატიმრო შეიძლება ამ ტერმინის გამოყენება. ფიქრობდნენ, რომ თქვენს მიმართ არ არის ისეთი საზოგადოებრივი განწყობა, რაც სააკაშვილის შემთხვევაში არის და იქ მეტად გაუვათ და ამიტომ აი როცა ამბობთ რომ თქვენ ციხავთ, მე გეთახმებით რომ იყავით უსამართლობის, მაგრამ რაღაც ეტაპზე თითქოს გაჩერდნენ. რამდენი წელი ეს? მათ რა დაუშლიათ პატიმრობამდე მიიყვანათ? კიდე თქო ამბობ, ეს ახლა მათი ლოგიკით რაღაც ლოგიკით მოკლედები. მათი ამოცანა არის პოლიტიკური ოპონენტების მთავარი ამოცანა არის და ეს ხაზია. მათი ამოცანაა პოლიტიკური ოპონენტების მორალურად განადგურება. მათი რეპუტაციის მაქსიმალურად შეხება, დაზიანება. ჩვენ შემთხვევაში მათი ამოცანა იყო ეს. 4 წელიწადია გრძელდება ჩვენი დევნა. ზუსტად ამ ეს იყო 2018 წლის 31 დეკემბერი, როდესაც მე დამკითხეს სასამართლოში, ხო? 31 დეკემბერი. ასე თქვა, წინა სახალხო საჩუქარი გამიკეთეს. 4 წელი გავიდა იმის შემდგომ არ შეწყვეტილა სასამართლო პროცესი ჩვენს მიმართ. ამოცანა რა არის, რომ ჩვენ რეპუტაცია შეელახათ, ვერ შეძლეს, გავეტეხეთ მორალურად, ვერ შეძლეს, გავბოროტებულიყავით, ვერ გაგვაბოროტეს. შესაბამისად ცხადია, რომ მათი გეგმები ვერ შესრულდა. რა გეგმები აქვს შემდგომისთვის? მე ამაზე ვერაფერს ვერ მოგახსენებ, იმიტომ რომ ეს ადამიანები არ სარგებლობენ და არ ხელმძღვანელობენ ქვეყნის და სახელმწიფოს ინტერესებით, სარგებლობენ თავიანთი ხელმძღვანელის მითითებებით. ამიტომ სააკაშვილის შემთხვევაში, როგორც ჩანს, მათი ამოცანა იყო, რომ აჩვენონ თავიანთ მცირერიცხოვან მხარდამჭერებს, მე ფიქრობ, ეს ხარდამჭერთა რიცხვი არის მცირერიცხოვანი. შესაძლოა ხარდამჭერთა რიცხვია მცირერიცხოვანი, მაგრამ აქვთ გათვლა, რომ სააკაშვილზე განაცხადებულთა რიცხვი არის უფრო მეტი. ალბათ მთელი მათი, ხო, მთელი მათი, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო ხაზი პოლიტიკური იყო ის, რომ თუ ჩვენ არ მოგცემთ, ჩვენ თუ არ მოგცემთ, ბატონ ბადრი ეს კადრები გადის. მოვა სააკაშვილი, ეს იყო მათი პროპაგანდა მთელი ეს პერიოდი. კი ბატონ, ან წითლიძე გადაყავთ კლინიკაში, მე მას უსურვებ ჯანმრთელობას, ხატია დეკანოიძესთან ერთად დღეს დაასრულა ცოტა ხნის წინ და სოციალურ ქსელში, ვიდრე ეს კადრები გადის, მე წავიკითხავ მის სტატუსს, ბატონ ბადრი უკაცრავად ერთი წამით შეგაწყვეტნებ. შიმშილობის პირველივე დღიდან არანაირი მოლოდინი არ მქონდა, რომ ჰუმანიზმად მოსული ოცნების წარმომადგენლებთან მხოლოდ ერთადერთი რამე მქონდა სათქმელი, ამ სიძულვილისა და ამ გზმისგან დაცლილი ხელისუფლება ჩემს მოთხოვნებს გაითვალისწინებდა. შოკის მომგვრელი კადრების შემდეგ, რაც გავრცელეს ბრაზი ბოღმარის სწორების წრეზე, გამარჯვებული არავინ გამოვა, სადღაც უნდა გავჩერდეთ, ქონდა შესაძლებლობა მენახა და მელაპარაკა საქართველოს პრეზიდენტთან და მადლობა ვუთხარი მას ამ შესაძლებლობისთვის, და სიძულვილი ერთმანეთში ამერია. ეს თქვათ, შემდეგ ყובה როგორ მივიდა ამ გადაწყვეტილებამდე, ქონდა კომუნიკაცია საერთაშორისო პარტნიორებთან, ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, ჩემ სანახავად, ჩვენ ყველა ნაციც, კოციც, შუაშისტიც, სადღაც ერთ უფსკულში სიძულვილში ვეჯიბრებით ერთმანეთს, განტევების ვაც ვეძებთ. მოკლედ, საკმაოდ რცელია ეს სტატუსი, ბოდიში ვინც განერვიულეთ, მადლობა გულშემატკივრობისთვის, მოკლედ და რეობა. გეთახმებით, რომ ძალიან კარგია და მის სასამდელო. მისი სტატუსის პათოსსაც ვიზიარებ, რომ ნაციც პარლამენტის აპარატს მადლობა, რომელიც თავს მევლებოდა და ჯანმრთელობა კირკიტაძე დათოს და თემო ჯანაშიას, მოკლედ ასეთი არის ანი წითლიძის სტატუსი და მას შეწყვიტაში შეაჩეროს. არ ვიცი, თქვენ როგორ ხედავთ ამ ხრი პოლიტიკურ კლიმატის გაჯასახშილობა და მართლა ძალიან სადარდებელი იყო ასეთ შემთხვევაში მისი მდგომარეობის პერსპექტივა რაშია. გამოსავალი არის, რომ უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში ანგარიშ სწორების ცდელობა პოლიტიკურ ოპონენტების წინააღმდეგ. რასაც ჩვენ ვაკვირდებოდით მთელი დამოკიდებულების პერიოდში, ხო? როდესაც ახალი ხელისუფლება დაკავებული იყო წინა ხელისუფლების წარმომადგენლის მიმართ ანგარიშ სწორებით და ეს იყო შემდგომ მთელი ხაზი პოლიტიკური. ეხლა ჩვენ სწორედ ეს უნდა გადავტეხოთ, ეს არის ჩვენი ამოცანა, ხო? ერთხელ და სამუდამოდ შევძლოთ. თქვენ როლი რა შეა? თქვენი პარტიის როლი რა შეა? ბატონ ბადრი. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ძალიან კარგია, რომ ანი წერტილი ზუსტად ის თქვა, რაც ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ქართული პოლიტიკის დამახასიათებელი და უნდა გახდეს
სწორედ ეს ძირითადი ხასი ქართული პოლიტიკის. მე არ ვარ პოლიტიკოსი, ჟურნალისტი ვარ, მაგრამ სულ ცდილობ ჩემი ზომიერი პოზიციონირებით რაღაც ტიპის წვლილი შევიტანო, რომ საბოლოოდ ერთმანეთს შეიძლება შერიგება. რაღაც წერდილამდე მივიდეს. ადამიანებმა თქვათ, რომ დავამთავროთ ერთმანეთს მიერ პრობა და შუღლი. დაუსვა წეტილის ზიზღს. Უნდა დასრულდეს, რაც არ უნდა მოგწონდეს, რაც არ უნდა კრიტიკული იყოს, რაც არ უნდა ასე ვთქვათ, ჩვენთვის მიუღებელიც იყოს ესათვის შეხედულება, ამისათვის არ უნდა უპასუხოთ ამ შეხედულებას სიძულვილით, ანგარიშსწორებით, არამედ უნდა ვთქვათ, რომ გვეყოფა კმარა, ეს დაპირისპირება, საზოგადოების გახლეჩის ცდელობა და ჩვენ ვალდებული ვართ. ჩვენი მომავალი თაობის მიმართ. ლელოს და ამ ტიპის პარტიებს, ბადრი, ბატონო ბადრი. გამოგონილი პირიქით საზოგადოების გაერთიანებაში. აი თქვენი ტიპის პარტიას, რომელიც არ არის ამ ასე ვთქვათ, რადიკალურად დაპირისპირებული პოლუსებს არ წარმოადგენს, რაღაც სხვა როლის, რაღაც უფრო მეტის როლის თამაში ხომ არ შეუძლია და რამეს ხომ არ აკლებთ? მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ხაზი თავდაპირველად, ჩვენ ახლა 3 წელი შეგვისრულდა პარტიის დაფუძნება, არც დიდი დრო არის, მე ფიქრობ, მაგრამ მაინც მოვახერხეთ, რომ ამ 3 წლის განმავლობაში ლელო არის მართლაც განუყოფელი ნაწილი ჩვენი პოლიტიკური ველის და ერთ-ერთი გავლენიანი პოლიტიკური ზალა. რეალურად ამ ჩვენი ამოცანაა, რომ დავასრულოთ ეს ორპოლუსიანობა. ორპოლუსიანობა დავასრულოთ იმით, რომ დაპირისპირების ახალი ცენტრი კი არ შექმნათ, არამედ გაერთიანების ცენტრი შექმნათ. ლელო გახდეს სწორედ ამის ინიციატორი, ეს არის ჩვენი ამოცანა. ჩვენ ამისთვის ვადვართ ყოველგვარი წყენა ამათუ იმ ადამიანებს, პოლიტიკოსებს მიმართ, რომელიც ბევრი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, ხო, სხვადასხვა ფლანგის წარმომადგენლებს მიმართ, იმიტომ რომ თავდასხმები ჰქონდა ყოველი მხრიდან. ლელოს დაფუძნების პირველივე დღიდან გასაგებია ბუნებრივი ქართულოსების ხრიდან, როცა რომელიღაც პოლუს წარმოადგენ მინიმუმ ერთი პოლუსი არ გლანცხავს და როდესაც არც ერთს, მაშინ ორივე პოლუსის ხრიდან იღებ დარტყმებს, ეს ძალიან, მე ფიქრობ, რომ სწორედ ეს უნდა შევცვალოთ, ხო, რომ აუცილებელი იყო ან ერთ პოლუს წარმოადგენ და ან მეორეს. ესე აღიქმებოდა ჩვენი თანამოქალაქეების ხრიდან. ამას ვთვლით, რომ შევცვალოთ, რომ დასრულდეს, უნდა დასრულდეს ეს დაყოფა საზოგადოების ორ ნაწილად. საზოგადო არის გაცილებით უფრო მრავალფეროვანი, გაცილებით უფრო დიდი პოტენციალის მქონე, ვიდრე ქართული უცხოების დღევანდელ მეშვეობებს გონიათ. შესაბამისად, ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ამ შეთავაზებით და ჩვენ შეთავაზებ რა შემდგომარეობს, რომ გავერთიანდეთ ამ უნიკალური შესაძლებლობების ირგვლივ, რომელიც უკრაინელის ხალხის თავგანწირულმა ბრძოლამ შეუქმნა ჩვენს ქვეყანას. და ეს გაერთიანება უნდა იყოს სწორედ 2023 წლისთვის დამახასიათებელი და დაუსვათ წერტილი ზიზღს, სიძულვილს და ანგარიშსწორებას ერთმანეთს მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბადრი ჯაფარიძე.